დაიწყო ჩვენი დილა ხიარულად. Რა ხდება, ამა თუ გამოიჩნოთ. ჰა? ოდნა ვიკეთეთ ხოლმე, სუმი უკეთოთ. ოდა. ამა რა ხდება? ტრადიციებს არ ვღალატოთ. თორნიკე იქნება, მარკე იქნება. შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი არ იცლება, როცა Land Rover იყავს. მე რა ვიდო? გა აჰა, ეხლა მძიმე არტილერით უნდა ეცადო დაკოქვა. აუ, ეხლა შეიძლება იყოს. აა, Вообще ფსა შეიძლება. Вообще ფსა შეიძლება. ეს ეგრე იყო, მე ვეღარ დაიფიქრე. ეს არის ჩიპი, რომელიც ფოქავს. ბიჭო, მან Вообще, ანუ ტუტუტუ უნდა დაიძახოს, რუსთან ამძლარია. დინას ეგრე იყო და ბოლოს დაიფიქრე. А ეგ ჩიპი არის იმობილაიზერია, ესე ვთქვა. მაგ ამ ისიმეძე ვართ ბიჭო. ისი. აი რაღაც პლასმასი ნაკლებში შეიძლება. დავაგროთ, აღარ კეთილად გადავიდეთ. ო, კომპრესორი ჩაერთო. ჩემი რა, ჩემი. სენი არ არის, სენ არა გა კომპრესორი. ეს რა კომპრესორი აზრი. არ არის, არა, ძმაო, ეგ აკუმულატორი ბრალი. ამას ელემენტი ხო აქვს თავის. დატენილია, აღიხსნა პროჩენი. რაო? აღებს კეთო, თოდი ფული არ არის. უკვე დუნდა, ერთი დაფარე. არაფერი არ აქვს, მაგრამ გამოძლიერებელი შენი პოსტა პლასმასია? პოსტა პლასმასია. ნუ, აუ, აუ, აუ. გასაღები დამარხებია. გასაღები ფენეთად მიდისხენ გადაატრიალეთ, ვერ მე ვიღარატრიალეთ. აუ, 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 აუ. ეს პოსტა დაშლი იყო, რომ გამეკეთებინა. სამაჯური გიხდება მაგე. ო, ეს კატასია. ათას გაკეთებულია შეკეთება ხო? მე აუწე. აა, შენ აუწე? რა მაგარი გოგო ხარ? დათავამიც ხო? მოდი ამოვიღოთ აკუმულატორი, შენ მე ჩავდი. მაგრამ ეს რა უნდა? აა. ის კი მაგა ჯამსტარტერი. რა ჯამსტარტერი? დაუე ჯამსტარტერის დაამატე. დაამატო ძვარავი და გავიყვანე თუ. ტებიტი ზალა შემოვიდა. ასე და მიდი, მიდი შენ იმასთან, საპერთან კაცო. რავი პატროლის იმან თუ არ უშველა რაღაც 150 ამპერიანი რამდენია ეს აბა მიდი გასიზავ მოიცადეს რაღაცა უნდა ჩათო ეს აა კონექტიდო აწერია მაგრამ ეხლა საერთოდ ჩათო აქ ამას ესეც კი მასწავლა ამის ჩათო ეგ არ არის ეგ ფანარია დისტანცი თეორია ეგ ფანარია დისტანცი დავაწერე არაფერი ხო ხო არა ეს დატენილია ბოლომდე მაგას აწერე აბა ბუსტი მივცეთ. აბა მიდი. არა ხო? აბა სიგნალი ისე არა. თორნიკე უნდა, მე მგონი ქვა უნდა, აი აქ რო აკაკუნებს ხოლმე. აი რომ ჩადი ეს ქვა იდოს. და სამჯერ დაკაკუნება მოშველა. სხვა ახსნა არა გვაქვს. და დაკაკუნა დაიქოქა მანქანა, იცი? დაიქოქა. ვიცოდი ხო რა დაიქოქებოდა. აა. მოვიდა თორნიკე. აა მოვიდა ახალი. რომ დაკოქილზე მოვიდა ახალი ზიზია სამურაოდი. ეს იყო, რასაც ვიძახდით. ეს ლაპუტინებია. აა. მიდამშვიდობის ჩამოვედით კონში, გადაუხვეთ ასფალტიდან ლუტიან გზაზე. მანქა ერთი მანქანა დაგვჭა რამდენი რომ დაგვეციათ და მივიდივართ სალონესკენ. სამურავი თავშევას არ ვაპირებს. მოგორი დღეა თონი გამოგწონს ეს გზა. ჯერჯერობით კი მოსუნთრიანია. ო, ჯერ მივდივართ, სანამ სული გზები დაიწყება. ერთხელს მიხოდეთ რომ ეს ვარ თვეები გვაქვს, მაგრამ ბუნება ძალიან ლამაზია. მანამდე ხო ლამაზია, ხო სამ ჯერ კიდე ხეები იყო, აქ უკვე ხრიალია. ხო, აი ზა შემოდგომის აფუძნებული ფოთლები. ძალიან ლამაზად ჩანდა ამ ხეობაში.
დედაც კონის ხეობაში რომ მივახდი დაუშვით საფუძვლებს დაუბილდებით კონის ხეობა ორა კონის სალომეზე ხომ მიდივართ ეს ალბათ კონის ესე მიდივართ ჩვენ სამი მანქანა უკან მარგე მოდის და წინ ანი სადღაც წავიდა მოიარო პირ დაამთავრა სახლში ამ გონ ვერ ხედავ სადარი ანი ანი არი გონშიკი მრბოლელი რა გონშიკი მრბოლელი ხო ანი გონშიკი გონშიცა აა პირველი წლის დაფკოლება და გადავლახეთ ორი მანქანით თან გავრეცხეთ მანქანები გავრეცხეთ ვით ჩვენო გამომწერებო ჩვენო მაყურებლებო ყველას კიდე ერთხელ გიხდით მადლობას ლაიქებისთვის კომენტარებისთვის გამოწერებისთვის აქვე გთხოვთ თავშივე რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი რომ აი ესეთი ბევრი ასეთი ლამაზი გასვლა გქონდეს ხოლმე მადლობა ჩვენ თამამხარეთვის ლიდერ სპორტს დღეს შევიკრიბეთ რამდენიმე მანქანა ჯამში 6 ნივართ საინტერესო მანქანები არის საინტერესო კონფიგურაციებია გვაქვს როგორც გითხრეს რთული მარშრუტია ანუ არავინ არ გულჩია ამგზაზე წამოსვლა მაგრამ ჩვენ მაინც ხისტავიანებული გამოვეხანეთ ეხა ვიმყოფებით კონში და მივდივართ სალომეს მთისკენ უნდა ავიდეთ იქ. ავალთ თუ ვერ ავალთ ვიდეოში ნახავთ. მაგას ნახავთ, აი მანქანები ნახე, Land Rover-ები და Toyota მაინც ჩვენთან არის. ხო. ანუ მოდი დავიწყოთ. პირველი არის Wrangler-ი. ჩემნაი რატეებზე დგას, გუდი არის რატეებზე არის. გუდი არ Wrangler Duratrack-ი. სავარაუდოდ, იმიტომ რომ ვიზუალურად ეგრე ეთქმა. Tonic-ის მანქანა. უკვე ახალ საბურავებზე 33-იან Renegade-ი, ა Renegade-ი არა, Road Cruiser-ის RT-ებზე არის, ანუ განაახლა RT-ებზე გადავიდა. საინტერესოა, ნახოთ რა სიზავს. აქ არის Toyota 4Runner-ი, Toyota Satellite-ი. აბა რა საბურავებია? ხო, მა. მარგე. Toyota Satellite-ია მე. რომელი? Open Country. რომელი უნდა იყოს? კაი, გააგრძელე. კაი, არ ვიცი რა გინდა. ჩვენ AT+ გვეყინათ, ამაზე AT2 აწერია. და ვიზუალურად ხსნავგან სხვაობას მე ვერა. ვიზუალურად ხო სიგივე არის და არ ვიცი. ხო და ანუ დაგვაბნიათ ცოტა არაოში. ჩემი მანქანა პირველი ტესტი იქნება უგზოობაზე. ხო, Ford-ია ეს დიპლომატიური ნომერი. ცელები მოსდის JX ვერელევა. ჩემი მანქანა დურატრეკებზე 32-იანებზე და წინ ხედავთ უკვე ლევანის ნიშანპატრული 33-იან კონფოსერებზე და სულ წინ უკვე ხედავთ გიორგის ნიშანპატრული 35-იან ტრეპოლელევა ჯერ ვერ გადავწყვეტიან ხოლმე მოწონს თუ არ მოწონს ანუ აქ ის გადაწყვიტავს დეპრესიიდან გამოსასვლელი თქო ხალხი წამოსულები საინტერესო მარშრუტი უნდა იყოს ყველანაირი სახის საბურავი და მანქანები თორ წამოსული და ნახოთ ვინ რას იძავს ჩვენც გვაინტერესებს ვაკო შენ რას დაამატებდი აი ეს ორი ბატი გამომიჩინე იქ კარგად მე ბერნიან და ეს ორი კაცის დამინახე იქ ის მსჯელობა რომ გამოსაჩენია ფისოც გამოვაჩინე აგი მოვიდა ჩაწერაზე არის ფისო ჩვენი ისა გამომწერია რა გინდა აი რა ფისო უი მე როკი ფისო ნუ გუსი ფიჩო ძემოვიდა როგორ აქ გამოიწერდა ლიდერ ეგ ხო თქვა ეგ სულ თავში ვთქვი ანუ ნიანგის მახსოვრობაზე რომ ვიძახით ხოლმე ეგ ყველაფერი სულ უფრო და უფრო მახსოვრდება სამი წუთი სამი წუთით არა ნახევარი ნიანგის მახსოვრობა ანუ სამი წუთიც არ გასულა რა არის ნახევარი ნიანგი აკოს კლიმატ კონტროლი სოკაფუჭებული არის მოკრსახლებით ბრძანდებით ყველანი მეც და ჩათფილული ხუდიდან ჩვენ რო ჩაცმას დავიწყებთ მე რა გაიხდის ეს კარგი, აბა რას აყენებ, როგორ აყენებ? ერთ ნახევრებზე უშვებ პინდაპირ. პირდაპირ სამებზე იყო. სამებზე იყო. უბრალოდ სამებზე იყო. ეგ ეგრე უნდა ქარხნულა, ეგრე აქ. ორ ნახევარი არის ქარხნული. 2 და 2 წინ 2 და 5 უკარ, მაგრამ ნუ საბურავს როგორ შეაფასებდი? პირველი შტაბეჭილები ჯერ მხოლოდ
ასფალტზე მომიტია სიარული და ნორმალურია, ხმა ნაკლები აქვს. წინა საბურავთან შედარებით რაც მეყენა, რა თქმა უნდა, ხა ტოიო სატესნაირად ჩუმი ვერა, იმიტომ რომ ბევრად აგრესიულია, მაგრამ ნორმალურია რა, ანუ ხმაურიანი არა, კუნჰოს MTR-თან შედარებით ბევრად უფრო და ნაკლები ხმა აქვს. და ეხა დანარჩენი უგზობა სანახავია რა უგზობა. ნახავთ მე რეგეთ. ნახავთ, ნახავთ. ეხა დავიძრავით აი ესეთ ლამას ფეხით გადავივლი. რო აი დინერის გადასვლას გადავიდა. ეს ის ჩვენი მანქანების კოლონა. აი ესეთ ულამაზეს ადგილას შეუყვებით ლილიკებს. იმედი გვაქვს ერთულები გვექნება. დაანებდება, წამოსვლა არ უნდა, უნდა იჭკუმპალაოს. მიდი. აა, გამწუწეს. ოპ. წვეთი მოხდა, ვისი ბრალია. ნახე ვინ მოდის, მამიკო მოდის. თათა. ათა ნერიულობს მამიკომ დამტოვაო. აა აი ეს ამაი ცხანერ გამოვიდა. ბინჯად გადმოსვლა. მოგზანდება ბატონი თორნიკე, დეპარტამენტის უფროსი, ახალი თანამდებობა სიფერებს. ჩემი არისტოკრატი ბიჭი. საუკეთესო გამოსვლა ქონდა. და დინარეები გადავლახეთ. ეხა სადმე წავიდეთ მარგე ჯამ? ეხა მივდივართ სალომეზე. სალომეზე უნდა ვიყავ. ტრეკს ვიწერ მე, დაგიდებთ სტანდარტულად როგორც ვდებთ ხოლმე. როგორი გზა იქნება? ყველა თქვა რომ ზარტული გზა და ვერ არის. რთული გზა გვინდა. ხო, ფულზე მიდივარ. რთული გზა გვინდა, მეტი გაქვს, ბევრი კადრები. ის მე ყველა იყოს სულ. ამიტომ მიდივარ რთული გზაზე. ო, წავედით. ანუ ეს არის შენს, არის შენს. წასვლაო, წასვლაო. სა რა რა მონზადებულია ცეპლენიას ეგ ფეხი და ცეპლენია გაფრთხება მეშინი რა იყო რა ო არ მოველოდი ახალი გზა გაიყვანეს მატარებლის ხო აი გზები იქნებაო და წავედ წავედ მოვიდა ანუ აქ მივიდივარ ხო კამარის ნახოთ, მე რე უკან მომბრუნდეთ და წავიდეთ ჩვენს სალომესთან. სალომესთან. ხო. ხო, ნუ ახლა ჩამოსული ვარ მონასტერთან. წავედ. ერთი Land Rover-ი, აქეთ მეორე, იყიდეთ ხალხო ეს მანქანები. ელა გადა ეფიდა შო გადასულა ჯერ იქა კონდა ცოტა რული, ბოდი.
Pinabit gheciros ruli, modi, modi, modi. Eha Danela, chiar Danela. Danela, șo. Da, iar a cărgat. Ai zis de coai oratușli da. Și o așa da, eu luat amu edele. Oici, iar, oici. Modi, modi, modi. Șo, nada spune. Ai Nu știu, ai în clas? Ați stris. Nu știu, zbulev de armurii la tine. Amodi, amodi. Argina, margini, ai eu, ai greu, amodi, de la. Da, da, nu sunt eu. Ce? Totat, totat. Ega. Ega, margini, ai de totat. Gai, sore, gai, sore, sange. Ești ce mi-a aristocrat ibici? A? Nu, mi-a aristocrat ibici. Șocmit, sirtuleps. Cruizit. Ce-arte că am o artă să am o țidă gaiare. Medi. Să ai grega asta, oreț, adi arunda arăpere. Ai rachte, vole, într-o ori scuimut. Leila nola, arăi voate. Leila țadu. Aude, țadu. Tot am arțini, văd nou, mai ești o gaisore, nu știu țadu. Bun, dacă l-a de jos, pe gamut. Gati, ce-am dat din Gavi? Bine, bine! Gati, Leandro, urșirea ceași, dar acolo când e mai, hai ca am bauri. O, ai zemot la fel, ca ai să duci una aici, să-ți adă? Da, da, e strah, ca uca cu, ce ai să-mi duci? Leandro, urșirea. Imdeni, ma, că gete mi-a. Lahi, lahi, ai. Helis ce-a să-ți biți roac? Vala, detalii gatrele. Ese, gamă, ui, corebit. Ai, ce-au altă, ca ce-o tot, pasă, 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 Ești chiar avut. Da, Aba mi uachlodi, chemdek davqolebas, ekha ani chamoa. Modi, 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 modi. Ai să mă uit, te-ai lămas ceasul slujbe.
მდინარეში გადასასვლელი და ქვებიანი ადგილია. პირველი წავიდა ანი. ეხება ლევანი, მერე ფერანერი. ესია მერე. Tiki tore gafuchas. Აი ტორე ზმა. ამოდი ეგრე, თვითონ ელელა, გულიგა. აჰა, აბა, ვერ დადისო. მარკეს ფოსტო ყველა ხანა დაჩინე. თავარე დაი ქოქოს. მიდი, მიდი ეგრე. მოიცა ბიჭო. Arkia, midi. Ну, вроде чкара гадаяра. Надо их этот металлик. Марцхне да апира тасла. Я мажне гунда. ეს თორნიკეს ჯერი, განად ბოლო ჩამკეტი მანქანა. აი მქვას გადაუარე. აი ეგრე სწორად იარე ჯერი და მე აიღე რო გადახვალ ამ მქვაზე. ლეგენდარული გადასვლა იყო თორნიკე. ავადე ხამეც. იმ ქვასნა გადავარო, მე მარჯვნივ ავიღო, გავიგე. აი მე და ნიკოლაოსა ესე. Георгиц операторებშია დღეს.
Ani ჩამოსვა. Ulamazes adglas vart ekhla. Konis monastertan midivar da nakhit ra lamazzi adgelia. Hebi ferebi potortsvena. Kide tsamoira meti. Meti. Is romantizmi. Samshobulda siqvaruli. Tornike da Land Roveri. Ah, amde sirbulshi damtskhada esna gamikhando ekhla. Anko, gaxtit pirveli tsesi. Arasos gaikhado upasot. Asta e real. Nu e chiar așa, nu e chiar așa. Nu e chiar așa. Nu e chiar așa. Arti puzi, arti arati, da, se rog. Arti puzi. Zesia quella peri ჩვენი ჩატარი ესეც შკონის მონასტერი ეს არის სად არის აი მაღლა უთხედა აი ოკეთ აა ხედავ კიდე წინ მიდივარ და სად მიდივარ? ანუ კიდე იმას ვერჩები თუ და მოგრუნდები. არა, უნდა მოგრუნდე სად უნდა ნახე ის ხანა საერთოდ. ხო, ხედავი, მაგრამ მოკლედ გონები არა, ეგ მონასტერი არ არის, სადაც მოდივარ, წინ და ვიარო და იქ არის თამამეფის ხიდიო და გამოუყევით, გამოუყავითო და ჩვენც რასწვებით, გაუყევით. დასტოინოს მიყვებით. ხო. არავინ არ გაჩქარებს. მედიტონიკა. მოდ ჩვენ ყავა დავდოთ. ეს ამბეი პოტირო ოფოს არა. მონასტერში ავიდნე. თავის ხიზე ნახოთ. რა თავის ხიზე? ოღონდ დრონი ასაშობი აქ. ხო. ხარი, რომაელებმა მიაგნეს ამ ტექსტს.
ამ ყველაზე ბურთი გვეთამაშა და დინაეს ჩაგვევარდა ბურთი. ეხლა წავედი უნდა ამოვიტანო. გადავარჩინეთ ბურთი. ნახე, დინაიდან ამოვიტანე ბურთი. Ხოლმე მაგას ხომ ანუ ჩემს უკან წამოვიდეს Toyota. ხო. მე რანგლერი, მე ლევანი და მე ვედროები. მოდი ჩვენ მაშინ ბოლოდიული თან გადავიღებ. ანუ ვედროები ბოლოსი. სათრევი რო გახდეს რო ყველა ერთიანად ჩააგდეს. ხალგამის პრინციპი. შენ ხო წინიშდები პირველ მანქანაში. ხო. მე ბოლოში ვიждები გადასაღებად. მმ. მანქანები გაუშვით გადავანაწილეთ. დიდი თობა. სისტემი წინ. ხო, ჩვენ ბოლო ვიქნებით. გამარჯობა. თმაც მისთვისაა, ვედროსთვისაა. ხო, აი ორი ვედრო დავჭერ. ორი ვედრო ერთად თავარ. წის პოზიციაზე დაუბრუნდით. ეხა კადრები რაც ნახეთ, სად ვიყავით გადასულები? კონის მონასტერში და მაგის ცოტა მაღლა არის თამარის ხიდი. ძალიან ლამაზი დიდი ხიდი იყო. ხო, მაგ გადავიდეთ სურათები ნახეთ. და იგივე მარშრუტი დაუბრუნდით ეხლა და აი სადაც საბურავები დაუშვით, მან მოვედით ისევ და მაქედან გავუყვებით სალომესკენ ამკავნეს ხეობას. და ეხა სად მივდივართ? ეხა უკავნოთ ჩავდით, სადაც საბურავები დაუშვით. არა, ხო და მე წავალთ ხეობა შავუყვებით სალომესკენ. აჰა. ამკავნის ხეობას. ნახოთ, აბა რა შეგხვდება. ერთი მანქანა გაიჭა, ხალხი მოწყურებული, ყველა ტელეფონები. წავედი გადავიღოთ ახლოდან დახტება. და შვიდათ, შვიდი ვითარება. აკო რა ხდება? აუ, მოიცა ეკლებში გავიჭედე. სუგა აი რანგლერთან მივიდეთ, უკან ნახოთ ტრაექტორია. მოიცა, მოიცა, აკო, მოიცა. უკან წადი ვაფშე. რული აიღე მეორე მხარეს. აიგრე წადი, აიღი, ბოლომდე აიღე. კაი, ეხა აქეთ აიღე. ამო. ეგარ შემდეგი მოდელი დინარის ხმაურს არაფერი ზედმეტი ხმა არ უხდება შუმათ უნდა უსმინო ამ ყველაფერს, აი ესე გადმოჭილი გინდი. გამოვიდა მარგე. კარგია, კარგია.
ჩემი ბიჭი. ანანო, შენი ჯერია, გამოდი. აიღე, სწორია. ეს ზუგაც შეკუთა და საჭმელი. აჰა. ამას რა ვაჭამოთ? გვაქვს რამე? მოდი. ზუგანახეთ მშიერი. გადავიდე. ვიღებ როგორ შემქმნ მოქმედებას ვიღებ. როგორ გიყვარს ახლა? კონტეინერი არ დატოვა. ბიჭ, და შევდოთ მონის რა უნდა? დაღლი. მოდი ახლა. მაგრამ ურაბოთ ახლა. მაგარი მე დავ. ჩვენს საჭმ ჩვენს გაზა, საჭმელს გადა ყველაფერი იპოვა. დაღლი. საიდან საჭმელს დაუყარე? თათასთვის წამოღებული საჭმელი? აა, თუ გამიირთვა. ვონიკე, რამე ხო გაგწყვეტინე? არა იყოს. ძალიან იყოს ჯანმრთელი. საჭმელი ლამაზია ხო არა? ძალიან ლამაზია, ნახეთ. ესე იგი, ორი მანქანა Land Rover-ი დარჩა უკან. გადამღები ნიკუნა წინა მანქანებს გაყვა ის რო არ გველოდება და ისა ჩვენ სიმეცე დავრჩნენ გადაღებაზე და რო ვკითხოთ ნიკუნა არის მთავარი გადამღები. მერგე ხა როგორ ჩვენს რაციაში ჩხუბობდა და აი მოდის ლენდროვერც აკო აქსის მანქანაში და ძალიან ამაზე ხეობა არის ანუ წონს ახლა მივედივართ როგორც ვიცი სალომესკენ პონიდან. ა? ხმა გამიგე რა მოხდა? შავა, ვაიმე! გა გამოსასვლელები. გამოსასვლელები გაქვს? კი, კი, მა. შენ პატარ სადაკუნა ხარ? თათაკუნა ხარ მართლა, ხო? აბა გადაუხვიეთ უკვე ნელ-ნელა დაიწყო ესეთი დანგრეული გზები. ცოტათი ქვიანი, აგე მე და გიო გადავედით ახლა. ახლა გარედან გადავიღეთ.
ყველაფერი მოხდა და ნიკალაოზა მოდის ახლა ნახეთ, უნდა გადაიღოს. მოდი ნიკალაოზა ახლა უკან გავუშვი და ჩვენ წინ წავიდეთ. აი ის თუ გამოვიდა, ბოთე თუგა. ხო, ამ ძუგას ვაჭამეთ და მეგონა ენერგიაზეა. ხო. აი პატარა რა კროულინგებია, სრიალა ქვებია, სველია. აქ თორნიკე აგოსანი რა მოუდით დადი ხარ. დადაბლება ერთ-ერთი ჩართული სიმაღლეა წეული და ნახო თუ გამი. აი ეს რეჟე კროულინგი და რაღაც კროულინგია ბოლო და მანამდე ეს რა არის? ეს არის გრავი, ან ზოგად სრიალა ზედაპირი, ეს არის ტალახები, ქვიშა. ანუ ახლა ბოლო არის ყველა ჰარდკორ. ანუ ახლა ჩვენ ეს გინდა სრიალა? არ გვინდა ამიტომ. თუ გამიჭირდა კროულ შარტო. აი ნახეთ როგორი ქვები არ ვიდეოში არ არის ქვა კარგად მაგრამ ისეთია რა საკმაოდ ნორმალური ზომის ხო ანუ როგორც ვიდეოში ჩანს რეალურად უფრო ცოტა მეტია ცოტა უფრო ცოტა მეტი დაბული არ ვიყავ მე გადაღებებში ბავშვო სოს სერიო ლინარეში როგორია ვიღებ დედა ფეხი გამისრიალ და ქვაზე აქეთ აიღე, ჩემს კენ აიღე. ხო, ეგრეთ აია. მიდი ეგრე სწორე და დადი. ო, ამფერია და. სწორე ეგრე დადი. თუგა. აუ, რატო არ გა, აი რატო არ გადამიღეთ? აუ, გადაგი, ხო. კარგად ვიგორავე. ო. ორნიკე მოდის შემდეგი. ფამფეჰე, ფამფეჰე, აი გერ მოდის. ვენი კომენტარი რა სიტყვა. შენ გაედან გადაიღე აქ ჩვენ გვა კომენტარები. აბა ლენდროვერი როგორ ნახავს დინარეს რომო უძევები რაც იქნება არის გადალახა დინარე როგორია ვარ ჩაიძირეთ. არა. აი ნახავთ ვიდეოში როგორი არის შიგნიდან. გავჩერდით ახლა. დაველოდეთ ყველა მოვიდა, შევიკრიბეთ. და ახლა ახლა გავაგზავნეთ. აკ. ჩვენ ვართ პირველი მანქანა. აუ მაგალითად ბოთე ძაღლია. საჭმელი დაიძავდი რომ ჭამემეთ კიდე ვერ მომაგნო. მეც მე ვერ დავეცი. ბოთე. ანე რა სიტყვი როგორია? წერე. აა. ამის მანქანა ხო გაქვს ექსტერატი რო გამოვიდა რალიზა მე დადიოდა ექსტერატი. ხა ეს არის პირველი გასვლა. უჩვეულოა ზან დიზელი აქამდე არასდროს ამიტარებია. სტაბილურია საკმაოდ, აი დიაგონალებზე და ეგეთ უსწორმასწორო გზაზე ძალიან სტაბილურია საკმაოდ. ეგ ალბათ დაკიდების ხარზე წინა და უკან დიდი ცვლები როგორია. და უცნაურად დადის ის X-Terra და FJ Cruiser-ი რო გადადიოდა ეგეთ გზებზე და თქვა წვირს გადააყოფ და ან დაცერავდებოდა, ეს არა, ეს გუზაო სტაბილურად გაკი და მუშაობს დიდი ცვლები. გაზის მიცემაც არ ჭირდება. ცვლები გაზდილი გაქვს, ხო? შეცვლილი გაქვს ამ ამორამზე წორებს. აი ეს ორიჩიანი დაკიდება. აჰა, ანუ ეგ კარგი, რადგან მე გაზარდა სიხისა და ცვლებს გაზდილი. სიხისტე დიდა თარგაზდილა სხვა ცვლები, ცვლები გაიზარდა. ცოტა გაიზარდა.
Oi, ძალიან გეხმარება. Მოკლედ მოგწონს ძერჯერო. ძერჯერობით კი ნახოთ როგორ დავამთავრებთ. Ავა, წინ ნახოთ რა ხდება. Ucani sori aristocrati Land Roveris. Probabil dar ce ni le vei arii ni se vimat gilas. Cine va care vii? Sau uite ne me mau cu abii Thomas. Așa am adgamit bune vii. Trebuie din are patle vii hebi. Cai haeri, cai a. Da de viag ma fi martin. Ai gamoți ne. Allah ishe kuda Saburobi mavnatlem Qual gadavedi met sabzolo formashi Sau mai unde bine cu ala gasulistii din Ronicu n-a îngrijit să argindă. Dar să bolot ce am simțit de atunci ce bine am avut, ce bine palet găbit factiul. Parcă te-ai spăsat să ne vedem. Cât a vedi e habotebz. Lua garciovert. Am așteptat dragul să poți să găvhalistit. Mete mete ecșeni. Tal vesar bune bazan galam asta. Teli, chiar dacă are ulamazese, când scăzi perioada de gunfa, schemat coma, polot filit de bialbat, atunci tu am îndepărtat puțin, se tăie schemanul, avari prima gaură. Hana, rogul tău are odată, tot atât în, urat să interesu apinde pe, unda iucos. Ai să ne gog jertfi de sasiarul la, ai locazi cea salvată, șau bilicii. Ai Agirari salomis taisil. Ah, da, mere kaldiak. Aha. Ankondiot. Manandiot, kide eseti iseni gvak. Dinare gatesalakhi. O, mantor ise kvaroliqo dainakhe. Aiur tigeret dobundem. Salian magunat rabia, ojax gasulabi.
ხათაც უგეხვეწება და დავიგეგმოთ რამე, და წავიდეთ ჯაყჯაყებშიო. როგორც იქნა გამოვედით და ძალიან ლამაზი ხეობა არის. Sau mi-a dat asta așa, așa că conștit am aris hitze, monstru, dar o gocicna. Mă vedi tar, ce am ce tar, vor să-mi spui, dar nu am mai ziaris mai tu. Ui, ui. Tocine, modis, tocine. Hai, caiți că zarin. Ვენი გმირი ანანო დღეს დადის ოპერატორობს. არა, თავიდან არის გამოვხრეთ ხომ რა ჩავიცვა. ცოტა სხვანაირად. მოკითხონ იკუნა. გობრადები გაცვია, ბოტები გაცვია. გობრადები ეხა ჩავიცი. ერთ წავს დინარში რომ ვიბარო. სამას ზრიანდებოდი, ხო? ო, ეხა სადღაცა მოვედით, რომელიც აი შუა საინტერესო ადგილია. მე მგონი შუაში გაპოვა. რა ფიქრობ ამაზე? ავალთ. ა მე ფიქრობ რომ აი ესე. შუაში აგი ესე. არა, ესე. აი ეგრე არა კაცო, აი ესე. აი ესე. აი წყალისანაც მოდის, აი ესე უნდა ხო. ესე ავალ. კი. მე ავალ. ამ აბა დავათვალე რა. რა ხდება იქ? საინტერესოა. ხო. ეს მაგონებს ის მომენტს, როდესაც იძახდით, რომ აქ თავდება გიტარიანი მანქანების რესურსი და რა კარგია რომ ჩემ მანქანთან. აქ საკმაოდ ქვიანი გარემო არის. აქ ჩემ მანქანით აქ ძალიან გამიწირდებოდა სიმაღლე ან ყოფნისა. ძალიან რა ხარობთ არ ვიცი. აქ ჩავაგუა და სამურავი. ხო. ამბავ ნახოთ, ეხა საინტერესო არის ვინ რომელი მანქანა როგორ შეძლებს ესეთი დაბკოლებების გადალახვას. ზუგრი. ეს ზუგა დაგვდევს. აბა, ანი. აა, ანი ჩემზე მოდის, ხო? აა, კარგად დგას, ხო? უკანა ბლოკის დახმარებითა. აბა, როგორ ირთვება ბლოკი, გვანახე. აბა, ჩართე? პირველად იყენე ხო? აჰა, პირველად ვიტანე ხო. წინაც ჩართო. ხევანი ძალიან არ გინდა. აი, გაჩები, გაჩები. აი, ეს ამაზე ამოდის, ხედი ვერ ამოვლე რა. ოიცა, გაჩები, ადრე რა, ხაქ ისინი ვერ ამოვლენ. პაუზა.